ბატონი მიხეილ ცაგარელი შემოგვიერთა გამარჯობა. მოგესალმებით ყველას, ბედნიერი დღე, ბედნიერი კვირა მინდა გისურვო და ყოველივე კარგი. ჯანმრთელობა, სიხარული, სიყვარული. მადლობთ ასევე. ეხლა ჩემო კარგებო, პირველ რიგში ძალიან დახუნძლული მოვლენებით კვირა და ვითხოვ ყურადღებას ყველასგან, ესე იგი ჩვენ სარგებლოდ პრინციპით ვიც გაფრთხილებულია შეარაღებულია, დაიწყოთ აქედან. და არა შიში სინდრომით, ხა რატო ამბობ წინა სიტყვაობა, რატომ აქ ასეთი, იმიტომ რომ ალბათ მეხვდით, რომ კვირა არის ერთ-ერთი ურთულესი წლის განმავლობაში. ჯერთი უკვე წინა კვირას აღვნიშნეთ ჩვენ და სხვა შორის ჩივიან ადამიანები, მათ შორის აი შაბათი ძალიან ბერმა, ძალიან ცუდად გაატარა, მათ შორის წნევის კუთხე, ჯანმრთელობის კუთხე, განწყობის კუთხე და შემდგომ და ეხლა მოდი აღვნიშნოთ, რომ ეს კვირაც კიდე აი ეს ორკვირიანი ზონა არის კოსმორე გამოსვლების ზონა. მოდი ეს ვთქვათ, ხო? ყველას თქვა, რომ მაქსიმალური თავდაჭერა, მოთმინება, წინდახედულობა, ყურადღება ჯანმრთელობისადმი და რატო ეხლა მე ვეცდები, რომ ეს აგიხსნათ. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი გეომაგნიტური დღე. დღეს ახლა აი დილით უკვე საინფორმაციოება გამოაცხადეს და კიდე ექნება. ნახავთ თქვენ, იყო ციალი, ხო? ანუ იყო ციალის სასწაული სანახაობა ცალზეც ის კაბადონზე, მათ შორის რაჭაში იყო საოცარი, ესეთი მოწითალო ფერის. საქართველოში მე არც მახსოვს ესეთი ციალი, როდეს იყო სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს ჩრდილოეთის ქვეყნებს ახასიათებს ძირითადად, მაგრამ ეს შემთხვევითი მოვლენა არ არის. რატო? იმიტომ რომ ეხლა არის არნახულა ძლიერი მზის ქარიშხალი. ეგრეთ წოდებული მზის ქარიშხალი ნიშნავს აფეთქებები ხდება მზეზე, მოდის დიდი რაოდენობით ენერგია მზიდან. რაც ერთის ხრივ შეიძლება კარგიც იყოს, მაგრამ მეორის ხრივ ძიმეა ადამიანისთვის, იმიტომ რომ ადამიანი ესეთ დიდი ენერგიის ზეწოლას ადვილად ვერ იღებს, არამარტო ადამიანი, ტექნიკა. ვინაიდან რომ აკვირა შეიძლება პრობლემები შექმნას კომპიუტერულ ტექნიკებს, პროგრამულ სისტემებს, უცებ მოიშალოს ისე არ წავიდეს როგორც თქვენს გინდათ, მანქანებსა პრობლემები შექმნას, ეს წინა კვირაშიც იყო მოსაუბრები და ამ კვირაში მით უმეტეს მეტი იქნება, ხო? ამიტომ გაითვალისწინეთ რა, რომ ეს დაან დიზაგავლენას ახდენს გულსიზარგვან სისტემას. მეტმეტე შაბათს მზე გადავიდა, მთვარე გადავიდა, ბოის ვიხდი ლომი ზოდიაქოში, რომელიც მართავს გულსიზარგვან სისტემას. დღეს საღამომდე, ნუ ღამემდე თითქმის, მოდი ასე ვთქვათ, იქნება ლომში. რას ნიშნავს, რომ დასუსტებული გვაქვს დღესაც გულსიზარგვანო სისტემა. ამიტომ არავითარი დღეს საუნა, სოლარიუმი, სიმძიმეების ტარება და არავითარი ზედმეტი ნერვიულობა. პირდაპირ დაარტყავს გულს. ამიტომ ამ კვირაში მაღალია სხვადასხვა დაავადებების ტენდენცია, მათ შორის ექიმებს შეხვდებათ, განსაკუთრებული ყურადღება მათ შორის ფსიქიატრიულში, იმიტომ რომ ეს დიდი წამოსვლა კარიშხლისა იწვევს ემოციურ აღზნებას, შეიძლება ფსიქოლოგიურ პრობლემებთან იყოს დაკავშირებული, ზოგი აგრესიაში ჩავარდეს, ზოგი დეპრესიაში. ამიტომ ეს კვირა გავიაროთ ხილა, შემდეგი კვირა აქვე დაგიანონსებთ გაცილებით უფრო მშვიდი და სტაბილური იქნება. აი ორშაბათის ჩათვლით 13 რიცხვი, ორშაბათის შემდეგი არის ახალი მთვარე. ახალი მთვარის მერე ნელ-ნელა უკვე მშვიდდება. აი ახლა ჩვენ გვჭირდება ამიტომ მაქსიმალური სიფრთხილე, არავითარი საქმეების გარჩევა. ხა რატო ამბობ მე ამას, იმიტომ რომ სწორედ ეს მოიმატებს ამ პერიოდში, ან ცდუნებების სახით მოიმატებს ეს, რომ ადამიანს ეხლა მოუნდება საქმეების გარჩევა, როცა პერიოდი არის ყველაზე მძიმე და დაძაბული, ხო? და აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება გახდეს სეროზული კონფლიქტების საბაბი, გინც სახლში, გინც სამსახურში. რა ხდება ცისკაბანოზე? ორი ბოროტი პლანეტა, მარსი და ურანი, ურთიერთწინააღმდეგობაშია მორიელის და კუროს ზოდიაქალურ ღერძზე. მარსი ეს არის მოქმედება, მათ შორის აგრესია, ურანი არის მოულოდნელობა. მოულოდნელი აგრესია, მოულოდნელი კონფლიქტი, მოულოდნელი წინასწარ განსაზღვრული მოქმედება, მოულოდნელი ტრავმა, უარია, მოულოდნელი ჯანმრთელობის გაუარესება, ხო? აი ეს მოულოდნელობები არასასიაოვნო ამის ტენდენცია, აი ეს ხლაშჩვის პირატოროსკოპში, როცა ესეთი ასპექტი ჩდება ადამიანის. პირდაპირ ვამბობ, ეს ადამიანი შარიანია. აი შარიანი ახლა ბუნება, კოსმოსი, მოდი ეს ვთქვა, ამიტომ ვიყავით ყურადღებით. რა მოხდება თვითონ არ იცის მან. ამიტომ ყოველთვის ყველაფრისთვის უნდა იყოს და შეიძლება უცებ მაგალითად გაფუჭდეს სახლში სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, უცებ რომ აი ყველაფერი ნორმაში იყო, რა მოხდა? ანუ ჩვენი გამოცდა, ამიტომ ვიყოთ ყურადღებით. ეხლა გამოცდა გვაქვს სხვა შორის ასევე ხვალ, რის მიმართ? აი დილით 12 საათამდე დილისა შეიძლება ეგნოთ, რომ ენერგია გაკლიათ, ცოტა განწყობა ვერ არის კარგი, ამიტომ ნუ გადაიღლევით, ნუ გადაიტვირთებით და კომპლექსში ნუ შეხვალთ. 12 საათის მერე ნელ-ნელა ეს გამოსწორდება და ენერგია მოგემოტებათ, ამიტომ არ შეგეშინოთ, ეს ერთი. ნა 4 შაბათის გამოცდა რა გვაქვს? 4 შაბათს გამოცდა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, კოსმოსი გვიწყობს, რომ შევძლებ თუ არა ცრუ მეგობრობის გარჩევას ჭეშმარიტი მეგობრობისგან და მათ მოშორებას, ცრუ მეგობრობის.
ეს დამნიშვნელი ამაზე ქნება შემდგომი ჩვენი ცხოვრება ბევრად გამპირობებული. ესეც კიდე ერთი გამოცდა ამნიშვნელი. ამიტომ ეს არის პერიოდი საგამოცდო რთული მთელი კვირა დედამიწა უარყოფითენ რგოველშია, რაც კიდევ მეტად ძაბავს ამ მოვლენებს და ამიტომ გავიაროთ იგი ფრთხილად და წინ დახედოთ. ეხლა სხვა მნიშვნელი მოვლენები, სამაგეროთ ეხლა რაღაც სასიკეთო ჩდება, რა სოგურველია, ხო? სასიკეთო რა გვაქვს ჩვენ 4 შაბათი დღე, ხო, იმიტომ ეხლა სულ ნეგატიური არ შეიძლება იყოს. ძირითადად კი რაღაც ეგ რაღაც სასიკეთო იქნება. ანუ მოდი თქვა 4 შაბათს რა არის სასიკეთო? პირველ რიგში პლანეტა ვენერა, სიყვარულის ხელოვნების სილამაზის მართველი პლანეტა გადაინაცვლებს მისთვის ყველაზე სასიამოვნო ნიშანში, სასტურში. თით 4 დეკემბრამდე იქნება ეგ. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ გება ერთ-ერთი საუკეთესო დრო სასიყვარულო ურთიერთობისთვის, სადაც ყველა რთული საკითხი მოგვარდება დიპლომატიურად, მშვიდობიანად და კომპრომისების მიხედვით, როგორც თქვენ ეს სასტურში. ამასთან ერთად გაზრდება ურთიერთობებში სამართლიანობის გზნობა. გაიზრდება ეთიკურობა, ელეგანტურობა, დახვეწილობა, კარგი სურნელებისადმი მიდრეკილება, ესთეტიზმი, ურთიერთობებში ზამშვანი, ხელოვნებისადმი მიდრეკილება ერთობლივი, რაც კიდევ მეტად შეადუღებს ადამიანებს და პარტნიორებს, ხო? ამიტომ ამხრივ ერთ-ერთი საუკეთესო დრო გვაქვს. და სხვა ჯორის ქორწინებას უწყობს იგი ასევე ხელს, მაგრამ ქორწინება უმჯობესია ახალი თვარეობის მერე 14 რიცხვიდან. ეხლა რა შეეხება ამ კიდართ მშვენ მოვლენას, აი გაქვთ სურვილი უცხოენების ათვისებისა პარასკევიდან. პარასკევს მერკური გონების და ინტელექტის მართველი პლანეტა გადავა სწორედ უცხოენების ზონაში, ანუ შილდოსანში 1 დეკემბრამდე. საუკეთესო დროა უცხოენების ასათვისებლად ან დასაწყებად ამ პროცესისა. ტვინი არნახულად სტრაპად მუშაობდა, ძალიან კარგად ცდილობდა. პარასკევიდან. აი ახლა პარასკევიდან უკვე, ხო? უცხოენები დაგი არის გადაგოს, აა უკაცრავად. ამ პერიოდში მოიმატებს ადამიანებში. მოიმატებს გონების მახვილობა, მოიმატებს ენთუზიაზმი, მოიმატებს ოპტიმიზმი, რაც დამნიშვანია ამ რთული პერიოდების გადასალახად ოპტიმისტურ ტალღაზე, ხო? აი ეს უკვე დადებით ელემენტებია, რომელიც ამ კვირაში მოსაუდელი. ეხლა ყველა ნიშანს ჭირდება, ხა ცალკე უნიშნებზე გადავდივარ თავისთავად და ყველა ნიშანს ჭირდება აუცილებლად კონტროლი წყალქვეშა დინამებისა, იმიტომ რადგან პერიოდი რთულია. ყველა ნიშანს მეტნაკლებობით ის მისცემს რაღაც წყალქვეშა დინამებს, ერგვარ კოსმურ გამოცდებს, რომელიც უნდა გავეაროთ ყურადღებით თხილად და სწორად ჩაუბაროთ. აი დავიწყოთ ვერძით. პირველი ნიშანი, ჯერთი ენერგოტონუსი ვერძისა ძალიან დაბალია. ჯამთელობა არამდგრადია. ამიტომ გაცვლების ტენდენცია, ტრავმალური ტენდენცია ძალიან მაღალია ამ ნიშანს. ნუჩქაროს ვერძისა და ჯირითობს, უყვარ ჯირითი და ტრასაზეც ყო ყველას უმკიცებს რა მაგარია. ეხლა ის შეიძლება თავდეს ტრავმები და ავარიები, ამიტომ იყოს ყურადღებით. მეორე, ვერც შეიძლება შეექმნას პრობლემები ფინანსური. მითუმეტეს თუ ერთობლივი ფინანსური ბიზნესი ქონდა მაგალითად, ხო? პარტნიორების უპასუხისგებლობა, არასწორად მოქმედებამ და შეცდომებმა შეიძლება დააკარგინოს საკმაოდ დიდი თანხები, რაც დამატებითი პრობლემების ფაქტორი იქნება. ამიტომ აქ არავით არის კაპიტალ დაბანდებები, ახალი ხელშეკრულების, ფინანსური ხელშეკრულების დადება და ინვესტიციები არ ვარგა. უფრო მეტიც, აქ შეიძლება ჯარიმების გადახდა მოუწიოს ამ ნიშანს. ან დაუშვათ საგადასახადო ორგანიზაციებთან კონდათ კონდეს ურთიერთობა, რაც კიდე მეტად დაძაბავს, ასე ვთქვათ, მიცხოვრებას. ამიტომ ვერძებო, გაუფრთხილდით ჯანმრთელობას, მოერგეთ ზედმეტ ფინანსურ ხარს და მშვიდად გაერეთ ეს რთული პერიოდი. შემდეგ კი რა ამ კუთხით შედარებით უფრო უკეთესი იქნება თქვენთვის. რა შეეხება ახლა კუროს, კურო ჯანმრთელობას არ უჩივის ამ პერიოდში, პირიქით, ენერგოტონუსი მაღალია, კი მოიტატი მდგრადია. ამიტომ აქტიური ენერგიული ინიციატივიანი შეუძლია იდეების რეალიზაციას, ბევრი კარგი რაღაცის გაკეთება შემოქმედებითი კუთხითაც მათ შორის. მაგრამ სად არის წყალქვეშა დინება, რომელიც ახლა მას უშლის ხელს პარტნიორული ურთიერთობა. იგულისხმება როგორც პირადი სასიყვარულო, ასევე საქმიანი პარტნიორული და ბიზნეს ურთიერთობა. რატო? აი აქ შეიძლება პარტნიორებმა გაიხსენონ ძველი ვალდებულებების შეუსრულებელი, ძველი დაპირებები და რაც თავარია ეს ყველაფერი, ან ძველი წყენა. და რაც თავარია ეს ყველაფერი შეიძლება გადაიყვანონ ძალიან აგრესიულ ფორმაში. პერდაპირობა სიჯუტასთან ერთად აგრესია, აქ შექმნის ცეროზულ კონფლიქტებს მათ შორის, რაც რასაკვირველია გაუფერულებს კუროსთვის ამ სასიკეთო პერიოდს და მეტ კონფლიქტებთან იქნება დაკავშირებული. აი ამ ხრივ კურო უნდა იყოს ძალიან მთხილი და წინდახედული. ეხლა რა შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს. ტყუპებმა შეიძლება ამ კვირაში ცოტა გაგაოცოთ, იმიტომ რომ თვითონ არ არის რა უნდა. შესაბამისად უნდა რა, ალბათ უფრო მეტად თავისუფლება და დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ გზნობს, რომ აქ შეზღუდვები აქვს საოცარი. მორიელის დროა. ვინც გუდავს, ხადია მორიელი, ხო? მორიელს არ უყვარს არანაირი ზედმეტი იმპროვიზაცია. პირიქით, ყველაფერი უნდა იყოს ორგანიზებული, დისციპლინირებული და მოწესრიგებული ჩარჩოებში. ამას ტყუპები ვერ იტანს. ამ დროს ეს არის პერიოდი ტყუპებისთვის, რომელსაც ქვია კარმული ძველი ვალების გასტუმრების დრო, ძველი შეცდომების გასტუმრების დრო.
ჯგუფები ამას დროს არ უთმობს თავისთავად იბრძვის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის, ყოველდღიურ ვალდებულებებს არასრულებს, რაც შეუქმნის მას სერიოზულ კონფლიქტებს სახლში და სამსახურშიც. ბალიუსა ამას ჯანმრთელობას განსაკუთრებული ყურადღება განსაკუთრებით კუჩნასლავის ზონას. როგორც აქედანაც არ ეკოს რაღაც დამოუკიდებლობის პრობლემები და ეცადოს ჩაჯდეს აი მოთხოვნებში, რომელიც სახლში და სამსახურშია მის მიმართ და არა იბრძოლოს თავისუფლებისთვის. იმიტომ თავისუფლება თავისით მოვა ამნიშნის ცხოვრებაში უკვე ამის შემდეგი კვირიდან. Რა შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშანს, კერჩხები ერთ-ერთი ფავორიტია, რა სკვლია მორიელთან და თევზებთან ერთად. ეს სამი ნიშანი ფავორიტები არიან. ერგოტონუსი მაღალია, ამიტომ ეს ნიშანი აქტიური, ენერგიულია, შარმეანია, მიმზიდველია, ინტუიცია არნახულად მაღალია კი, ბატონო, ბევრი წარმატების შესაძლებლობები მას ეძლევა, უდავოდ. ოღონდ გათვალისწინებით წყალქუშელინებებისა რა არის წყალქუშელინებები, რადგან ბევრი რამ გამოდის ამ ნიშანს და ძალიან შარმეანია და მიმზიდველია, ძალიან ბევრი ფავორიტები ეყოლება. ჭორები და ინტრიგების შესაბამისად ეს ყველაფერი პროპორციულად მატულობს. ამიტომ იყოს ყურადღებით რა ხდება მის ზურგს უკან ადევნოს თვალყური, ზოგიერთი კონკურენტის მოქმედებას და მთავარი მისი ფარი დამცავი რა არის? სტაბილური, ჰარმონიული პირადი და შვილებთან ურთიერთობა. რაც მეტად ეს ურთიერთობა იქნება ჰარმონიული, ეს არის დამცავი ველი. თუ აქ ურთიერთობა აერია, კერჩხებიც აერევა და ამ კარგ პერიოდს დაკარგავს. ამიტომ ეცადოს აი ეს ტენდენციები მაქსიმალურად წინა პლანზე წამოწიოს. ახლა რა შეეხება ლომს, იმპერატორთან ნიშანი. ერთ-ერთი ურთულესი პერიოდი, იმიტომ რომ ლომი რას უკვე არ მეგობრობს მორიელთან. ამიტომ ერგო ტონუსი აქ ძალიან დაბალი, ჯანმრთელობა არამდგრადი, ფსიქოემოციური განწყობა ისე რა, ყველაფერი აღიზიანებს. ისე არ მიდის როგორც მას სურს. ეს არ არის პერიოდი ახალი იდეების რეალიზაციისა და შუანე ხელშეკრულებების დადებისა. მოდი ასე ვთქვათ, უფრო მეტიც, აქ ლომს ჭირდება პრიორიტეტების სწორად განსაზღვრა. სათანადო დროს ყურადღებას ითმობს სამსახური საქმე, სათანადო დროს ყურადღებას ითმობს ოჯახი და სახლი. ამიტომ თანაბრად გადაანაწილე დრო ენერგია 50-50-ზე. სახლი სამსახური. ცა მხარეს თუ გადაიხრებით, მეორე მხარე ეგრევე დაგძაბავთ და პრობლემებს შეექმნით. თან გაითვალისწინეთ, საყოფაცხოვრებო პრობლემების წარმოქმნის კვირაა. შეიძლება სამტექნიკას, ელექტროტექნიკას პრობლემები შეექმნას, აგერ ბატონო ჩვენ კონდა უკვე აქ შუქთან და ენერგეტიკასთან პრობლემები ჩვენს ლომსა კონკრეტულად და ამიტომ ეს კვირაც გავიარო ცოტა ფრთხილად და წინდახედულად და ვეცადოთ რომ უფრო მეტი ურთიერთობა სასიონ ადამიანთან, იუმორთან, ხელოვნების პარტოსპექტთან და არა რაღაც კონფლიქტებში შესვლა ზედმეტ. რისი ტენდენცია არის შესუსტებული ნერვული სისტემის და ზედმეტი აგრესიის გამო. ამას ვერცეთ ყურადღება. ეხლა რა შეიძლება ქალწულებს? ქალწული არ უჩივის ენერგეტიკას, ენერგოტონუსი მაღალია, კიმოიტატი მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიულია, ინიციატივიანია, შრომისუნარიანი, შეიძლება ზოგიერთი იდეების განახორციელოს, კი ბატონო, მაგრამ სად არის ქალქვეშა დინება, რასაც უნდა ყურადღება? ეს არის კონსენსუსის რთული მიღწევა. რატო? ჯიუტია, პირდაპირია. არაფრის დათმობა არ უნდა. დაგენა გამომნარად შეიძლება დაეჯახოს პარტნიორებს ამა თუ იმ საკითხთან, შევიდეს ადვილად კამათში, დებატებში, რაც მე უქმნის კონფლიქტებს და ამის შედეგად შეიძლება მოხდეს ხელშეკრულებების თავისუფლად გადახედვა, ან თავისი გეგმების გადახედვა, კორექციის შეტანა. მოვერიდოთ მაქსიმალურად გამოცდების ჩაბარებას ქალწულებო ამ პერიოდში. არავითარი არასწორ შემთხვევაში, ესე იგი ზედმეტი მოგზაურობები უყურადღებობის ნიადაგზე. ეს დამთავრდება ტრავმალური ტენდენციით, იმიტომ რომ ჩაფიქრების ძალიან დიდი უნარი აქვს, იმიტომ იდეები აწვება და ჩაფიქრება საჭესთან დამთავრდება ცუდად. ამიტომ საჭესთან უნდა იყოს საჭესთან. ეს განასხვავებთ ერთი მეორისგან. ჩაფიქრების ადგილი უნდა იყოს სხვა. ამიტომ მოვერიდოთ ამას და ასე ფრთხილად ვიღოთ უცხოელებთან ურთიერთობების კუთხით. უცხოელებთან აქ მაგალითად ფინანსური ხელშეკრულების დადება შეიძლება ძალიან ცუდად დასრულდეს შემდგომ. და ამიტომ მაინდამაინც აი ესეც არ არის სასიკეთო. აი ეს ტენდენციები გავითვალისწინოთ. სასწორებო. ენერგოტონუსი არ გევარგათ. დაბალია ძალიან. ჯანმრთელობა არამდგრადია. გეძინებათ, ჭირდებათ მეტი დრო, ერთის რომ გამოიძინოთ, აღადგინოთ დახარჯული ენერგია, ფსიქოემოციური განწყობა ისე რა. მოდი ასე ვთქვათ, რომ პერიოდი სასიკეთო ნამდვილად არ არის. შემდეგ კი რა მქრივ ცოტა მეტად გაგიზლიერებთ ენერგოტონუსს და შესაძლებლობებს, ამიტომ ეს კი რა გავერო ფრთხილად. თან ძალიან გიშლიან ნერვებს პარტნიორები. გინც პირადული, გინც საქმიანი პარტნიორები, რომელს მაქსიმალურად ცდილობენ, რომ როგორმე გამოვტყუონ ფული, თანხები, ანთვერთობლივი დავშვათ ფინანსური რაღაცა იყო, აი თქვენი ფული შეიძლება შემოეხარჯოთ, რაც ნერვებს მოგიშლით ძალიან და ეს გახდება კონფრონტაციის ერთ-ერთი მიზეზი. არავითარ ინვესტიციები, ზედმეტი ფულის ხარჯვა და კაპიტალდაბადება. ამისთვის ეს პერიოდი არ გივარგათ, იმიტომ რომ შეიძლება მერე ეს ყველაფერი გადავიდეს კონფრონტაციას სასამართლო პროცესებში, რაც ნამდვილად არ არის სასურველი თქვენთვის.
ამიტომ ვეცადოთ რომ ეს კვირა გავიაროთ წინდახედულად, თხილად, მეტი დავისვენოთ ყოველდღიური საქმეები, შეიძლება ინდივიდუალური შემოქმედებით კი ბატონო, შემდეგ კვირა ცოტა ამოსუნთქვის საშუალებას მოგეს ეგ. Რა შეეხება მორიელს, ეს ყველაზე შარმიანი, აქტიური, ენერგიული, ინიციატივანი ნიშანი, რომელსაც არანახული ენერგია აქვს, კი ბატონო, ინტუიცია ზეძლიერი, მასზე დაყრდნობით სწორი არჩევანის გაკეთება შეუძლია, ამიტომ ყველაზე მაღალი ღბლიანი ნიშანი არის ეს. მაგრამ ხიფათიც აქ არის უბრალოდ იმალება იქ სადაც კარგია ხშირად. ანუ რა, ზედმეტი მოჭარბება ენერგიისა, შექმნის მასში რა, ზედმეტ ამბიციურობას, ზედმეტ ამპარტაონობას, ზედმეტ ქედმაღლობას, ზედმეტ ეგოიზმს, თანუში შარმებძული სულისკვეთება აქ არაფრის დათმობა არავისთვის არ უნდა, ზედმეტად ჯიუტი ხდება, თან პირდაპირი და სარკასტული და ამიტომ ნამდვილი მეუმარე ამ პერიოდში, მაგრამ ვერ თვალისწინებს იმას, რომ ზოგიერთი სხვაც იქნება არანაკლებ მეუმარი. და მეტუმეტეს თუ კიდეთ კონკურენტი შეხვდა, რომელიც ასევე მორიელია, რომელიც აებს არ დაუთმოს, ხო? ამიტომ კონკურენტული ბრძოლა მათ შორის, როგორც სახლში, ასევე სამსახურში, შეიძლება დაუსრულდეს ცუდად. მათ შორის სასამართლო პროცესებით, რაც იქნება დაკავშირებული სტერეოზულ ფინანსურ და ნერვულ ხარჯთან და ამ კარგ პერიოდს ამის შედეგად დაკარგავს. ამიტომ ვეცადოს, რომ ამისგან თავი დაიზღვიოს, ზედმეტ კონფრონტაციას თავი დაანებოს, არ და მორიელს ეს უყვარს. მორიელს არ შეუძლია კონფლიქტის გარეშე. ის გულსიფხანს, როცა რაღაცა იძაბება. შვიდი ცხოვრება ცოტა უჭირს. მე ხო ურჩევ, რომ არა დამშვირდით, დაწყდით. მაშინ პერიოდი იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ახლა თქვენი დროა. გამოიყენეთ სწორად და არა კონფრონტაციაში და საქმიდა გარჩევაში. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა რა შეგმა შულოსანს? აი ვის ჭირდება ყველაზე მეტი ყურადღება, იმიტომ რომ ენერგოტონუსი აქ ყველაზე დაბალი წლების განმავლობაში. ადვილად შეიძლება გაცივდეს, გადაიღალოს ტრავმარული მომენტები, მეჩინონ თავი, ფარული მტრები, ჯორები, ინტრიგები, კონკურენტული ბრძოლა 1-2-ად არის გაძლიერებული, ამიტომ არაფერი ახალი მნიშვნელოვანი არის გარდა ეთქოთ. არავითარი ხელშეკრულების დადება, მნიშვნელოვანი გაცვლების მიღება, ამისთვის ეს პერიოდი არ ვარგა. დაწნარდით, დამშვიდით, ეს კვირა გაიარეთ თხილად, ეს არის დაბადების წინა ურთულესი თქვენთვის ზონა. ამიტომ აქ ჯობია ამ ძველი საქმე დაასრულოთ, ან ცოტა მეტად დაასვენოთ საკუთარი თავი, შვიდად გავიაროთ კონფრონტაციის გარეშე. აი შემდეგი კვირიდან ზე უკვე მოახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს და თქვენ იგზნობთ, რომ ნელ-ნელა ენერგოტონუსი მატულობს და ნელ-ნელა გაუმჯობესდება თქვენი განწყობა. მაგრამ ეს კვირა გავიაროთ თხილად, რომ აქ ისეთ შეცდომები არ დაუშვათ, რომლებიც მერე ხელშეუშლიან უკვე როცა მზე გადავა თქვენ ზოდიაქოში 22 ნოემბერს თქვენ შემდგომ წინსვლას და წარმატებებს. და რა შეეხება თხის ქას? თხის ქას ენერგოტონუსი მაღალია, ჯამთობა მდგრადია, ნიშანი შარმიანი, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, კარგი ორგანიზატორია. ახლა ვიტყვით ამ კუთხიდან, რომ ყველაფერი კარგად წაუვა. წაუვა იმ შემთხვევაში, თუ გაითვალისწინებს წყალქვეშა დინებებს, ამ პროვოკაციებს არაყვება წყალქვეშა დინებებისა. რასთან არის ეს დაკავშირებული? პირველში, ის შეიძლება, მას შეიძლება გაუჭირდეს ნეიტრალური პოზიციის დაკავება. აი ეს არის თავი, იმიტომ რომ კონფრონტაციის წინა შეიძლება დადგეს. როგორც სახში, ასევე სამსახურში. ორი დაპირისპირებული ბანაკი შეიძლება აღმოჩნდეს მის წინაშე. რას იძავს? რომ მხარეს გადაიხრება, თუ ის გადაიხარება, რომელიმე მხარეს, ანუ მხარეს დაიჭერს, ხო? აუცილებლად ეს დიდ კონფლიქტებს მოიტანს, დაპირისპირებებს და აქაც შეიძლება ეს სასამართლო პროცესებში გადაიზარდოს. ამიტომ ეცადოს ნეიტრალური პოზიცია დაიკავოს, ცალმხარეზე ნუ გადავა, ეს იქნება უფრო სწორი ტაქტიკა და პოლიტიკა მისი მოქმედების ამ კვირის განმავლობაში და გაითვალისწინოს, რომ ამ დროს ტრავმულავარული ტენდენციების ალბათობა მაღალია. საჭესთან და ქუჩაშიც, როგორც დაუშვათ, თუნდაც ფეხით მოსიარულე იყოს, თხილად, რომ აქაც რაიმე ტრავმა სიტუაციამ არ შეუშალოს ხელი და მეორე პრობლემები არ შეუქმნას ჯანმრთელობას. და მოდი აღმოჩნდეს, რომ მერწყული, აი მერწყულს თავისებურება აქვს, იცით თქვენ როგორი, თავისუფლების მოყვარეა. ვერიტანს, როცა ვინმეს გუდავს მის თავისუფლებას და უყარს სპონტანური იმპროვიზაციები. ეხლა მერწყულებო, შემკარგებო, ამის დრო არ არის. ეხლა მორიელის დროა, რომელიც ითხოვს თქვენგან ჩარჩოებში ჩასმას, დისციპლინის ორგანიზებულობის და ვალდებულებების შესრულებას. ეს ნერვებს უშლის, გასაგებია მერწყულს, მაგრამ რას იზავ? ეხლა ამას უნდა დაემორჩილო. თქვენი დრო მოვა 22 რიცხვის მერე, როცა აი იმპროვიზაციის საშუალება მოგეცემოთ. ეხლა პირიქით, ეცადეთ ჯანმრთელობას გაუფრთხილდით, იმიტომ რომ ენერგოტონუსი დაბალი, ადვილად იღლებით, მეტად გამოიძინეთ, იმიტომ რომ თქვენთვის უძილობა არ შეიძლება. ამ დროს უშვებთ ყველაზე მეტ შეცდომებს და არადეკვატურად მოქმედებთ. და ამასთან ერთად მოდი ამშვიოთ, რომ ამ პერიოდში თქვენ როგორც ლომები, იგივე დილემის წინაშე დგებით. სახლი და სამსახური.
ორივე მხარე ითხოვს სათანადო ყურადღებას თან ოჯახის წევრები და ახლობლები ძალიან კრიტიკულები არიან და მოთხოვნები თქვენს მიმართ. ამიტომ ეცადეთ რომ იქაც და აქაც გქონდეთ სათანადო დრო ყურადღება. 50-50%-ად. თუ სამ მხარეს გადაიხრებით, მეორე მხარე დაგძაბავთ ეს უკვე ემოციურ გაღიზიანებას და წარუმატებლობას მოიტანს თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი, ჯანმრთელობას ცოტა მეტი ყურადღება და ახალი იდეები, პროექტები თუ გაქვთ, ეს მოამზადეთ. Და ცოტა ხნით შეინახეთ. 22 რიცხვის მერე უკვე ამის საშუალება მოგეცემათ განხორციელებისა. Და რა შეეხება თევზებს? თევზები თან ძალიან შარმიანია, ძალიან მიმზიდველი ერთის ხრივ, მაგრამ ძალიან უცნაურია და არ გავს თავის თავს. Და რატო? კლაგესტის ერთის ხრივ, ერთ-ერთი ფავორიტი ამ პერიოდისა. ენერგოტონუსი აქ ზემაღალი, ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან კომუნიკაბილურია, გონებამახვილი, არნახული იუმორის პატრონია, ძალიან არტისტულია, მიმზიდველია საოცრად. Armadebis faktorebits aks saknaud bevri, imetro ertmeoroze kargi ideebi mozdis. Tan intuitsia mzardia, kromets khels utsqobs. Stori archvens gadetebashi, magram ai meore momenti tsqalkvesha dinabebi tkhuen quradgobas. Ai es gadametebuli energia azlebs imtvisebebs, romit mas arakhasiatebs saertot bunabashi. Anu naklebat loyauri khteba sva adamianta problemebis mimart da zalyan momtkhovni. Amiton es khshirat tavdeba debatebit. კამაჩი ჩართვის და თევზებს უნდა ყოველას დაუმტკიცოს თავის იდეის მართებულობა. ეს რაც უკვე გადაიზრდება ხშირად კონფლიქტურ სიტუაციებში და ამხრივ ყურადღებით. არ ვარგა ეს კვირა გამოცდების ჩასაბარებლად, ასევე მგზავრობა მოგზაურობის კუთხით და ტრაუმლაური ტენდენციების ალბათობა მოიმატებს და მაქსიმალურად აკონტროლოს საკუთარ თავში ზედმეტი ფანტაზიები. რეალურ ფაქტებს უყუროს ხოლოდ, აი მაშინ იქნება უფრო მეტად სწორი, რაში დაეხმარება მისი მძლავრი ინტუიცია. აი ამას თუ გადაწყვიტავს და სწორად იმოქმედებს, მაშინ პრობლემები ნაკლები ექნება. სხვა შეის ურთიერთობები უცხოელებთან, მათ შორის ფინანსური ხელშეკრულების დადება მისთვისაც მაინდამაინც სასურველი არ ექნება, იმიტომ რომ შეიძლება დაუშვათ რაღაცა პუნქტი გამოტოვოს, ან უცხოელება მოატყუონ. აი მის ტენდენცია აქ ძალიან მაღალი. ან შეიძლება იყოს ნაკლებად დიპლომატიური, ზედმეტად ხისტი, რაც ასევე დაძებავს ურთიერთობას. თავზებო თუ ამ ტენდენციებს გაითვალისწინებთ, იქნება ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, სადღაც 22-23 რიცხვამდე ნოემბრისა გახსოვდეთ, თქვენ გაქვთ კარგი შანსები. ონამ წყალქვეშა დინებებით არ გაიფუჭოთ. ეს არის მოკლე ინფორმაცია ამ კვირისა და წარმატებები მინდა 12-ვე ნიშანს უსურვო. ესე იგი, რაღაც სვაკვირდები ხოლმე რა, არ ვიცი, ან ძალიან ავყევი, ხო ვიყავი ხოლმე თავიდან ისე განწყობილი რაღაც, მაგრამ ყველაფერი ისე ხდება, როგორც ბატონ მიხეილი ამბობს ხოლმე. წინა კვირასაც ეგ ვთქვი, იმიტომ რომ არ წინა კვირიდან მოყოლებული არ მაქვს მაინც და მაინც კარგი პერიოდი სასორს. აი გეტყობა, გეტყობა. ხო, აი სულ დაშვენებას გვთხოვს ორგანიზმი, სულ გამოძინებას. აი ამას ბოლომდე ვერ აკეთებ რა. აი ახლა, აი ახლა თქვენ ახლა თამ სახიობები ხართ, ჩემო კარგია, თქვენ გაქვთ უნარი პროფესიონალური. რაც უნდა პრობლემა კონდეს, თქვენ მაინც სახიობები ხართ, თქვენს როლს კარგად ითამაშებთ. მაგრამ შეგნით რა ხდება თქვენ ისე ყველაზე კარგად. მაგრამ მე ვხედავ რატო ნაპერწკალი არ მოდის თვალიდან არც ერთი? სხვანაირად აი ნაპერწკალი გესმით? აი ხა თქვენ აი მახსოვრეთ 23 რიცხვის მერე როგორც კი მზე გადავა მშვილდოსანში. აი ეს ნაპერწკალი როგორც გაჩნდება მე მიგითითებ და მაყურებელს დაინახავს ამას. ძალიან კარგი, მოკლედ ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის. არ მაპერწკალი ყველა. შევი არაღდით, ასე რომ ერთი რაც დაგვრჩენია ის არის რომ გავითვალისწინეთ ყველანაირი ეს რჩევა. შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ფაქტი, რაც თავარია კარგი. არ მოხდება, არა, ნიკო, თუ შვიდად წყნარად და ჰარმონიულად გავატარებ დროს და გაცნობიერებულად ვისწავლოთ. სიყვარულით შევეგებოთ ყოველდღიურად. და თუ მოხდა ესეთი რა, რაც მოუვიდა ჩვენს ანას, მაგალითად, რომ გადაეცვა ყველაფერი უცებ, ამის გამო კი არ უნდა დაცოფოს საკუთარი თავი და სხვები. შვიდად წყნარად მიუდგეს და გააკეთოს რაც გასასწორებელია, გაასწოროს. რა თქმა უნდა, დახარჯოს ბევრი ფულები. Thank you.